ვეთავში შვიდობა მოგცეთ. აი, ძალიან ძიმე გასახსენებელია ჩემთვის 7 ნოემბერი და არა მარტო 7 ნოემბერი, 26 მაისიც და საერთოდ ესეთი მდგომარეობები, ესეთ დღეები, მაგრამ მე უფრო აი ასეთ კუთხით შეხედავდი ამ ფაქტებს. ეს არ არის რაღაც შემთხვევითი ფაქტები, ეს არ არის თქვათ ემოციის ნიადაგზე, რომ ხელისუფლება მიიღოს გადაწყვეტილება ხალხის დარბევისა. ეს არის კარგად გათვლილი მართული პროცესი ქართული სულის გასატეხად. ჩვენ გავიცდენ ჩემოძვირფასებული ფრაზა, როდესაც თვავსდები ვალომი მერაბიშვილი ამბობს, გალახული ქართველი აღარ არის უკვე სულით ძლიერი. ანუ ქართული ადამიანი უნდა გალახულიყო, აუცილებლად უნდა ყოფილიყო ნაცემი, ეს უნდა ყოფილიყო რუსთაველზე დემონსტრაციულად და ამით გატყდებოდა ქართული სული. ეს პროცესი მთლიანად, როდესაც ჩვენ ბოლო 30 წლის განმავლობაში ვიმყოფებით ახალი იმპერიის დაქვემდებარებაში, საქართველო, ეს არის ლიბერალური დასავლეთი და ამერიკა, მიზანმიმართულად ეტაპობრივად თანდათან ხდება ქართული სულის გატეხვა, მორალური დაცემა. მიზანმიმართულად ხდება, ხელშეწყობილი არის გარყვნილება, გათახსირება, ყველაფერი ის ქმედებები და ის, რაც ჩვენს მენტალიტეტს, ჩვენს ზნეობას, ჩვენს კულტურას ურტყამს, დანადგურებს, ყველაფერი არის ვთქვათ პრივილეგირებულ მდგომარეობაში. ყველანაირი ცოდვა და ყველანაირი ისეთი ქცევები, რაც ჩვენსაც რომ ურტყამ, ჩვენს ისტორიას, წმენაზე აღარ ვლაპარაკობთ უკვე. ეს არის მიზანმიმართული გათვლა, რომ საზოგადოება ჯერ გატყდეს, ქართული სული გატყდეს, შემდეგ კი საბოლოოდ გამოათავანონ. აი ეს ცემები არ იყო შემთხვევითი. და აი მაგალითად, აქ წახან თქვენ საუბრობდით, აი მიშა სააკაშვილთან დაკავშირებით. ესეც არ არის შემთხვევითი, რომ აი პრაქტიკულად საზოგადოების გარკვეული ნაწილი არის გამოთაყვანებული. იმიტომ რომ შედალოცილო კარგი შარშან 2 წელიწადია, მესამე წელიწადი წავიდა, გეჯერა. ხო ჩვენი მხარე ამბობდა, რომ ეს კაცი არ იყო ავად. უბრალოდ დიეტაზე იყო, კუჭის ოპერაცია გაიკეთა და ჩვეულებრივად ციხეშიც არ არის ეს, სინამდვილეში. ეს არის ჩვეულებრივად, აი სასტუმროში ყავთ, სამატყობო ხალხი ზედამხედველობის ქვეშ, ხელისუფლება პატრონობს, საჭმელ სასმელს აწვდიან, სასტუმროში არის, აი ლუქსში ცხოვრობს. არანაირი ციხეში არ არის და საზოგადოებას ატყუებდნენ, რომ ეს კვდება. და მე რა მინდა, იცით, ვისაც გეჯერათ, რომ 2 წლის წინ, 1 წლის წინ, რომ ვთქვათ, ხო გურწმელად გეჯერათ, რომ კვდებოდა. ახაც მაგჭყვაზე ხართ. ვის ამის გამო, როდესაც ჩვენ, აი მაგ ჩემთავზე ვიტყვი, რომ ვოცა ვამბობდი, ეს კაცი ავად არ არის. ვინმე სიკვდილი კი არ მინდა კაცო, მაგრამ როცა არ არის ეს ავად, ეს არის დადგმული სპექტაკლი. ხო ვიღაცა ხომ მე წინააღმდეგებოდი. დღესაც მაგ აზრზე ხართ. თუ დღესაც მაგ აზრზე ხართ, შემოძვირფასებო, თქვენ ხართ გამოთაყვანებულები უკვე. და ეს ამერიკის გეგმა, ჯერ ქართული სულის მიზანმიმართული გატეხვისა, ზნეობის ამოცლისა, ჩვენთვის, ჩვენს ერში სულის ამოცლისა, ეს გეგმა თანდათან სრულდება, თანდათან აღსრულებაში მოდის, მაგრამ საბოლოოდ ვერ მივლიან მიზანში, მიზნამდე, მაგრამ ეს პროცესი წლების განმავლობაში და უკვე 3 ათეული წელიწადია დაიწყო, თანმიმდევრულად მიმდინარეობს. და აი თუნდაც თქვენი მაგალითიც, ვისაც დღემდე გეჯერათ, მიშა სააკაშვილს დაუტყოფა, ჩვეულებრივად თქვენზე უკვე ეს ექსპერიმენტი კი არა, უკვე ეს ქმედება განხორციელებულია. სრული გამოტელევიზორებული, გამოთაყვანებულები ხართ. აი ამას, იმიტომ კი არ გეუნებით, რომ როგორ შეურაცხყოფა მოგაყენოთ, იმიტომ გეუნებით, რომ ეს სიტყვა გეტკინოთ, როგორც გოთარადქრუში რო არის, რომ გულს შეძრავდაო, წარეთ ამბობდა სიტყვასო, იმიტომ გეუბნებით ამას, რომ მიყვარხართ და არ მეზიზღებით, რომ გაიღვიძოთ, რომ ამ მდგომარეობაში ნუ ვართ შემოქართველებო, რომ ასე პატარა ბავშვი მოატყუებ კაცო, ასე ახლა რომ ასე ტყუდება საზოგადოება და თანმიმდევრულა, რატო არის დღეს აი დაუმთავრებელი ნაცები? რატო არის ეს? იმიტომ რომ ეს არის დასავლეთის გეგმა. დასავლეთის გეგმა, რომ თუ კი თქვათ ოცნება აღარ იქნება, ხო ბოლო-ბოლო როდემ უნდა იყოს, თქვათ ერთი ეგეც ძალა აგერ ზაპასი, ეგრეთ წოდებული ჟარგონი ზაპასკა, სათადარიგო, ხო, რომ აი მოიყვანებ თავის ხალხს, დააბრუნებ თავის ხალხს, როგორმე
ხელისუფლებაში არ მოვიდეს ეროვნული სულისკვეთების ადამიანები. როგორმე ხელისუფლებაში არ მოვიდეს ეს ადამიანები, რომლებსაც ეკლესიისადმი აქვთ პატივისცემა. როგორმე ხელისუფლებაში არ მოვიდეს ეს ხალხი, რომელსაც საქართველოს წარსულისა და ისტორიისადმი სისხლის ყივილი და სიყვარული გააჩირია. ეს არის მთავარი მიზანი ახალი დამპყრობლისა. და მე ვიმედოვნებ, რომ ეს ყველაფერი გააცნობიერებს ჩემი ქართველი ერი, გააცნობიერებს, გადახარშავს ამას და ყველაფერს მიუჩენს თავის ადგილს, მტერსაც და მოყვარესაც. გარდაულად, რა თქმა უნდა, კიდე ვიმეორებ, ყოველთვის ვამბობ და კიდე გავიმეორებ, ეს ძიმე გასახსენებელია და ესეთი ქმედები, რა თქმა უნდა, ემოციებს იწვევს, მაგრამ მაქსიმალურად უნდა ვაკონტროლოთ ემოციები ცივი გონებით. თუ კი ცივი გონება არ აკონტროლებს ემოციას, ამ შემთხვევაში მტრისთვის ადვილად მართვადი ხდები. და ცივი გონებით, მართული ემოციების შემთხვევაში, გარდაულად გავიმარჯვებთ შემთხვევაში.